საღამო მშვიდობის, ეს არის გადაცემა სთორი, მე თათია შარანგია ვარ. ჩემი დღევანდელი სტუმარი სესტაფონში, ტრადიციულ მუსიკალურ ოჯახში დაიბადა. თავადაც მუსიკა ერჩია და დღეს 350-ზე მეტი სიმღერის ავტორია. ისეთი სიმღერების, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს და თითოეული ჩვენგანის სამეგობრო შეკრება, მისი შემოქმედების გარეშე წარმოუდგენელია. სთორის დღევანდელი სტუმარი, ყველასთვის ძალიან საყვარელი, კეთილშობილი, მისაბაძი, უნიჭიერესი კომპოზიტორი. ღირსების ორდენის მფლობელი, თბილისის საპატიო მოქალაქე, ქალბატონი მაცაცოსების კვერაძეა, რომელიც თვლის, რომ მისი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდო ხალხის სიყვარულია. მოვისმინოთ მისი ცხოვრების ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო ისტორია. ქალბატონო მაცაცო, უღრმესი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ და ისე შემამკეთე, ხა ისე ჩამოთვალეთ ყველაფერს. ზუსტად ისე გამოიყურებით, როგორც არის თქვენი შინაგანი სამყარო. როგორ გრძნობთ თავს? რავით, ვცდილობ რო. თქვენ ღმერთს თხოვდით, რომ ისეთი სიმღერები შეგექმნათ, რომელიც ხალხს საზოგადოებას მოეწონებოდა. როგორია თქვენთვის ესეთი სიმღერა? რავით, მე მგონი, რომ დავიწყე სიმღერების წერა, აი პირველივე სიმღერა იყო უკვე, რომ მოიწონა. რავით, მერე გაგრძელდა და გაგრძელდა ამით და მე ვარ ახლად გამომწვარი დედამიწა. დედამიწა, კი. როგორი ასოციაცია გაქვს? ეს იყო პირველი სიმღერა. დიახ. კი. მედია კახიძის ლექსია ეს სიმღერა და მე უკვე კონსერვატორიაში ჩავაბარე და ჩემი დაბადების დღე იყო დედამ მომიტანა ლექსების კრებული. ლექსების კრებული. დიახ. ხო და აი იქ იყო ეს სიმღერა და ახლა პატარა გოგო ვიყავი და მე ვარ ახლად გამომწვარი დედამიწა და შენ სირგლივ დღე და ღამე ბრუნა რაღაც აი რო წავიკითხეს დავჯექი და აი პირველი რაც დავიწყე სიმღერების წერა იყო ეს სიმღერა. ზოგადად თქვენ ამბობთ რომ თქვენი შთაგონება ყოველთვის იყო ლექსები, პოეზია. კი და ასია დღესაც ძალიან ხშირად განებივრებული ვარ პოეტებისგან, რომ ჩუქნიან ლექსებს მომიტანან ხოლმე და აბსოლუტურად მთელ წიგნს ვკითხულობ ყველა ლექსს, არც ერთს არ ტოვებ ისე, რომ ხანდახან არის ხოლმე, რომ რაღაცა ორი სტროფი სადღაც მომეწონება, მე კიდე რაღაცა კიდე სხვა ლექსში მომეწონება, მე ფიქრობ რომ აბა ერთნაირი ის იყოს. მაგრამ ამბობთ რომ ზოგჯერ ყველაზე იდეალური პოეტები შექმნილი არაჩვეულებრივი შემოქმედებაც კი ვერ გამხდარა თქვენთვის ინსპირაცია. ზოგჯერ არის, იცით, ძალიან კარგი პოეტები, ნუ ახლა საქართველოში კარგი პოეტები ძალიან ბევრი იყო და აი მეც რომ მიყვარს ძალიან და ისა. მაგრამ ზოგჯერ აი რადგან სიმღერას აკეთებ მე ასე ვთვლი იცი სასიმღერო და რაღაცა სილაღე უნდა იყოს რაღაცა ის და აი ახლა ძალიან მაგარი პოეტია მაგრამ აი იქ სხვა რაღაცა ძარღვია და უკვე სასიმღეროთ ზოგს დიახ აი ვერ ვხედავ ზოგში. თქოს გერები არ გესმის. აი ახლა ის ამას როგორ იმღერებს მომღერალი. ამ დროს გადასარევი ლექსია. მესმის. მაგრამ აი სიმღერას კიდე რაღაცა მე რაღაც ჩემი დამოკიდებულება მაქვს. აი როგორ ამღერდეს რომელიმე სიტყვა, აი როგორ მოვეფერო და ყველა ლექსი აი ამას არ გაძლევს, თორემ ლექსები დიახ. შეიძლება გენიალურიც კი იყოს. ძალიან კარგი პოეტების ლექსები, ბევრი აი ძალიან მომწონებია, მაგრამ აი არ მოუხდება ალბათ სიმღერა და აი გავჩერებულ ვარ. გენიალურმა ჯასუხ ჩარკვიანმა, როდესაც გაჩვქათ ლექსი. ხო, გზაში იყავით, როდესაც კითხულობდით, ხო? ეს საიდან იცი რა ეს? ხო, ჯასუხის ბევრი ლექსემა სიმღერები, ალბათ ერთი 20 თუ 22 სიმღერა მაქვს ჯანსუღის ლექსზე. დიახ. შემთხვევა მქონდა, რომ ჯანსუღის ლექსი გავაკეთე, მაგრამ რაღაც მინდოდა გამოცვლა იმ რაღაცა კომპლეტის და მე თვითონ აი ხარ რომ რაღაც მეძებნა რაღაცა ისა დაურეკე რომ იქნება მეთქი რაღაცა
شامي دقات هاي اك راغاتس اي ميسام غيري ميدا صوتا سخوانا ايري ميد كيدا كيو كيو موديو موديو دا وطفات غامي كيتا اس لكسي دا ميري ميتخارو مويتا دا شين في ساتشو كاري ماكو كيدا دا امو ايغو دا مومتا لكسي زيت هدام تواري تاواس زيت هدام تواري تاواس شيني ناتيلي ساتا გოგი დოლიძემ შეასრულა შემდგომ, ხო? ეს შეასრულა. და რო წამოვედი ჯანსუღიდან, ტაქსი გავაჩერე და წამოვედი ნუცუბიზეზე ცხოვრობდით მაშინ და მთელი გზა ამ ლექსს კითხულობდი. დავაწყე უკვე, დავალაგე, აი ამით დავიწყებ, აი ამას მივამ, მისამღერს გავაკეთებ, აქ ამას გავაკეთებ და რო მოვედი უკვე სახში. გადმოვედი და პირდაპირ ინსტრუმენტთან დავჯექი და უკვე აი უკვე ვიცოდი რა უნდა დამეწყო, როგორ უნდა გამეკეთებია რაღაც და გავაკეთე 20 წუთში დავწერე ეს სიმღერა მე. მე გოგი მღეროდა ამ სიმღერას. ახლა დღესაც ძალიან ბევრი მღერის. რამდენადაც ვიცი ბატონმა რევაზ ლაღიძემ გითხრათ, რომ ბატონი გოგისთვის მოგესმინათ, ვეღარ იცოცხლებო ისე, ვერ გაუძლებო ისე იმღერებს, სიმღერებსო და თქვენ თხოვეთ, რომ იქნებ გავუძლო და მაინც მომასმენინო. გახსოვთ პირველი შთაბეჭდილება, როდესაც მოუსმინეთ? აი რაღაც სხვანაირი ეშხი ქონდა იმის ნამღერს, აი ძალიან მომწონდა და მე გოგი გავიცანი თუ არა უკვე აი სულ აი იმას რა მოუხდებოდა, აი ისეთ სიმღერებს წერდი რომ აი რომელიც მოუხდებოდა გოგის, რომელიც ქალბატონო მაცაცო ყველასთვის ხართ უსაყვარლესი კომპოზიტორი. მართლაც ყველად არ მითქვამს ეს სიტყვები, რომ თითოეული ჩვენი სამეგობრო შეკრება ყოველთვის იწყება და სრულდება თქვენი შემოქმედებით. ეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ მოდის ბავშვობიდან. თქვენ ძალიან დიდი სიყვარულის ناقოფი ხართ. მინდა რომ გადავინაცლოთ ბავშვობაში. ჩემ მშობლები ზესტაფონიდან იყო ორივე და ჩემ მშობლებს სკოლის ასაკში უყვარდათ ერთმანეთი და ერთად წამოვიდნენ მე უკვე თბილისში დაამთავრეს ისა დედა ღერო და გადასარევად გიტარაზე უკრავდა ისა და მართლა აი შესახედავად ძალიან ლამაზი ქალი იყო და ძალიან საყვარელი და ძალიან კარგი მშობლები მყავდა. мама იყო არაჩვეულებრივი აგრონომი. мама აგრონომი იყო. мама კი мама ჩააბარა აქ რო ჩამოვიდნენ ესე იგი სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში. დედა უნივერსიტეტში წითელი დიპლომით და იმით ჩამოვიდა, რომ აი პირდაპირ ისე დასვეს გამოცდების გარეშე და ძალიან კარგი მშობლები მყავდა. ხა მშობლები ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში. ალბათ თავისი მშობელი, თავისისა, მაგრამ ორივე ისეთი იყო, რაღაც ისეთი თვილები და დაფეთებულები ჩემზე, სულ ყველგან დავყავდით. ეს იგრძნობა ალბათ ის, რომ დღესაც ბავშვებით გულუბრყვილო ხართ, ის რომ ასე ნათელი ფერებით ხედავთ ადამიანებს, ეს ხომ ბავშვობიდან მოდის და იმ სიყვარულიდან, რასაც გრძნობდით. აი სულ ყველგან აი ძალიან უყვარდათ ეს ხელოვნება. мамац მღეროდა, ცეკვავდა. мама суфразе იყო ისეთი გადასარევი, რომ აი ნუ არ ვიცი რა, აი სულ ყველას უხაროდა მასთან ყოფნა. დედა კიდე აი ძალიან აი გაიღებდნენ ყველაფერს, ოღონ ეს სიამოვნებია ადამიანისთვის. ეს ეხა თუდად კი არ გამიგოთ, მაგრამ აი მეც აი ასე ვარ, სულ მინდა რომ აი თუ კი ვინმე აი ჩვენ გარშემო ვინც არის, სულ ყველას ვასიამოვნო, სულ ყველას ვეფერები, სულ ყველას ისა. მეორე კურსზე შექმნეს ოჯახი თქვენ მშობლებმა, ხო? რო ჩამოვიდნენ ერთად, პირველი კურსი დახურეს, მე უკვე მეორე კურსზე შეუღლდნენ და აქ თანაც რომ მოდიოდნენ უკვე აქ ბაბუა ყავდა ზესტაფონში და ძალიან უყვარდათ იმასაც და ბაბუამ სახლი გვიყიდა ბარნოვზე. ხო და ახლა ის პატარა სახლი იყო და რაღაცა, მაგრამ თუმცა ძალიან დაგეხმარათ, ხო, რომ ამდენადაც ვიცი, როდესაც უკვე თბილისში ჩამოხვედით, თბილისში წამოვიდნენ და რა ესე აი ბაბუამ ეს სახლი ჰქონდა. მე მამას ყავდა დები ყავდა, კიდე ძმა ყავდა, ის მე
თეატრალურში რეჟისორი რეჟისორი იყო. აი ვის კვალს გაყოლია თქვენი შვილი დათო. და უკვე მე რა ის მთელი ის შვილები ბაბუას სახში ესე ბევრი წამოვიდნენ რაღაცა, მაგრამ ეხა ჩვენ სანამ დაამთავრებდნენ ინსტიტუტს, მანამდე ცხოვრობდით იქ და მე რო დაამთავრეს, მამა გაანაწილეს შირაქის ველზე, მთავარი აგრონომი იყო იმის და ნუ დედაც აყო და მეც წამიყვანეს თან. თუმცა საინტერესო იყო თქვენთვის, როგორც ვიცი ეს პურის თავთავები, აი ამ ყველაფრის ნახვა. უზარმაზარი ეს პურის თავთავები საიყანაში და ეს ჩვენი სახლი სადაც იყო და იქ აი უყურებდით ამას. მე ვიცი რომ იმდენად უყვარდათ თეატრი, ოპერა, რომ თბილისში ხშირად ჩამოდიოდნენ, რომ დასწრებოდნენ. ჩემი მამა იყო, ნუ ამაზე არ გაუშვებდა რომ რამე სპექტაკლი რო იდგმებოდა თბილისში. ვიყავით მაში შირაქში და არ ვიცი ის საიდან იმაშობოდა, სულ ძებნიდა რომ აბა სად ახალი სპექტაკლი, სად არის რაღაცა და რო გაიგებდა რომ ახალი სპექტაკლი ეხლა არის მარჯანიშვილის თეატრში, არის რუსთაველის თეატრში, რაღაც ოპერაში ვიღაცა ჩამოდის, ხო? დიახ. აი იმდენად მოყვარული იყვნენ აი ამ ხელოვნების და რაღაცა. ჩვენ სახლთან ახლოს იყო აეროპორტიც. პატარა ისინი იყო თვითფრინავები და ის მოფრინავდა ხო? ჩაქსავდა სულ ყველას და ჩამოვდიოდით აქ სპექტაკლებზე. ერთხელ თეატრის დირექტორთანაც იყო შესული, ხო? ვაიმე, ესეც საიდან იყო ასეთი შემთხვევა, რომ არა გვაქო ბილეთები აღარ. რას ამბობთო? მთელი ოჯახი ჩამოვიყვანო და სპეციალურად ამისის ჩამოვედიოდა. აი ესე უკვე მამა ჩემს ვერ იცნობდა სულ ყველა, რომ აი ესე რაზადმე ახალი სპექტაკლი იყო. ჩვენს მოვყავდით. დიახ. მე და დედა, მე რომ ბავშვი ახლა თეატრში არ უშვებდნენ, არა, არავითარ შემთხვევაში ეს ბავშვი მე მაგისთვის. რამდენად მნიშვნელოვანი იყო, როგორ ფიქრობთ, რომ ასეთ ოჯახში იზრდებოდით, სადაც ხელოვნება ასეთი მნიშვნელოვანი იყო და მოწოდების სიმაღლეზე იყო. რა ვიცი, ამით ცოცხლობდით და რაღაცა არ იყო ჩვენ ოჯახში, აი ჩხუბი, რაღაცა კინკლაობა, რაღაცა ესა. არა, რაღაცა სულ ვესიყვარულებოდით ერთმანეთს და ძალიან კარგი ბავშვობა იყო. მე უკვე სკოლის ასაკირო მომიწია უკვე სკოლამ. იქ არისო, შირაქში არისო ის სკოლაში, ახლა იქ ხო ვერ შემიყვანდნენ. თანაც ბავშვი მღეროდი სადა. ხო და თბილისშიდაც ვეღარ ჩამოვედით, იმიტომ რომ სხვა დაძმები იყვნენ კიდე ჩამოსული სახლში უკვე იმათაც რომ მოუწიათ და ნუ წავედით ზესტაფონში ისევე. ჩემი და მერე დაიბადა, მე 9 წლით უფროსი ვარ ჩემ დაზე. დიახ. და რომ გამიჩნდა მოკლედ ეს კიდე ძალიან დიდი ის იყო, სიხარული იყო ჩვენთან, იმიტომ რომ დედა მუშაობდა. იქ ტექნიკუმი იყო და იქ მუშაობდა და დილის სმენაში ქონდა ეს ლექციები და ესა. მეორე სმენაში ვიყავი სკოლაში, იმიტომ რომ სკოლაში მიმაბარეს მე ამ დროს ჩემი და დარეჯანი გაგვიჩნდა. მე მიტოვებდა დილას 9 წლის ბავშვი. ხო და მოვიდოდა მერე და მე გავიქცეოდი. დღესაც სულ ერთად ხართ, როგორც ხედავ, ბედნიერი ვიყავი რომ ერთად დაგიგე. სულ ერთად ავართ. რამდენადაც ვიცი, მუსიკალურ სკოლაში, როდესაც გამოცდებს აბარებდით, ყოველას ეგონა რომ ჟუჟუნა წვიმას იმღერებდით. უი მე ხო, კი იყო ასეთი. და ეს ის უბერწურა იმღერეთ, ხო? ძალიან სასაცილო ამბავი მოხდა. ეს ზესტაფონში იყო რომ ახლა წამიყვანეს რომ მუსიკალურში უნდა მევლოვა, ხა სხვანაირად არ შეიძლებოდა და რომ დამინახეს ახლა იცოდნენ უკვე რომ მე მღეროდი და რაღაც ასეთი მუსიკალური ბავშვი ვიყავი და ოიო მაცაცო ვარ შემოვიდაო ახლა მაცაცო აბა რას გვიმღერებ ახლა შენ ჟუჟუნა წვიმასო და არა მეთქი არა ჟუჟუნა წვიმას რატო თქო აბა რას იმღერებო და
მე დაისის შესავალს ვიმღერებ, თქო და აუტყდა ციცილი. რა ვიცხე, ვიმღერა. Ну, აღარ იცოდე რა ეკრა, ეს ვიყოფილა. Შენ უკვე დაამთავრეო. გენიოსი მოგვევლინაო. და მე რომ სწავლობდი ახლა რომ უკრავდი და რაღაცა და დავიწყე იქ მეცადინეობა. ასეთი შემთხვევა მოხდა რომ უცბად შემოვიდა დირექტორი. მე ჩემ ძალიან კარგი მასწავლებელი ყავდა, დირექტორი მყავდა კიდე ძალიან კარგი, ისიც სოლფეჯიოში გვიტარებდა გაკვეთილებს და თან დირექტორი იყო სკოლის და ესა და რომ მეცადინეობ ეხა გაკვეთილზე ვარ და უცბად შემოვიდა ეს დირექტორი და ვაიმეო ისაო ჩამოსულიაო თბილისიდანო 10 წლების მასწავლებელიაო ნიჭიერთ 10 წლედისო და თან რო კულტურის სამინისტროდან არიო გამოსული ეს იყო ქალბატონი ნათელა კენჭიაშვილი ნათელა კენჭიაშვილი იყო და დედაო რა რა кайაო მაცაცო რო ყავსო ეხლა ო შენ ეს დირექტორი უბნება რომ აი შემოვიყვან მეო და მაცაცო მოასმენიეო და შემოვიდა მართლა და მომისმინა რაღაცა უიმერ და კაი გოგოა რაღაცა კიდე აბარას უკრავთ კიდე მთელი ჩემი რეპერტუარი რაც მქონდა ესაც უყოლოდ მოისმინა და მე რე ქალბატონ ნათელამ უთხრა დაუბარა ამას რომ სიამოვნებით ავიყვან ამ ბავშვსო. და ჩემ მშობლებს რო უთხრეს რო ესეო, ესე თქვაო ქალბატონმა ნათელამ რო თუ აქთო, ახლა მის მშობლებს თუ შეუძლიათო, ჩამოიყვანონო და რას ამბობ, როგორ არაო, იმ თუ ჩინოა, შეგცნება იყო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდაო, კიო და აბსოლუტურად ეხა რასაც უკრავდი აქ, მე მითხრა რომ სულ ახალ პროგრამას მოგცემ და სამ თვეში უნდა ყოფილიყო გამოცდა და სამი თვის განმავლობაში ეს ახალი პროგრამა ვისწავლე, ჩავაბარე. Ну, მიმიღეს და ქალბატონო მაცაცო, ასეთ პატარა ასაკში ამდენი შრომა 5 საათი, 6 საათი, შემდეგ უფრო მეტი. თქვენ აი 5 საათი დაკრა, აი ქალბატონო ნათელამ რო მომცა ეს ისა პროგრამა და აი ეს უნდა გააკეთო. დიახ. და აი იმის მერე დავიწყე მე უფრო აი ესეთი მასშტაბით უკვე რო რაღაცა შეაფასეს თითქოს ჩემი შრომა თუ რაღაცა დაფასებულად იქცება. ესა უკვე მეც მივხვდი რომ ესე იგი ეს უნდა გავაკეთო. შემოქმედება, ხელოვნება, მუსიკა, ბევრი ემოცია და მომენტი წაგართვათ ბავშვობიდან, როგორ ფიქრობთ? რასაც უკრავდი და რასაც ვაკეთებდი, ამას უკვე იცი ძალიან შეგნებულად ვაკეთებდი და ეს ვიცოდი რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო, დიახ. ასე უნდა ყოფილიყო. ქალბატონო მაცაც, თქვენი სახელია რუსუდანი. ბებიაზე მინდა მომიყვეთ, რომელიც გეფერებოდეთ და ისე შემოგრჩათ ეს სახელი მაცაცო. ეს არის პატარა მაცაცუნაო და მაცაცუ არიო და დამარხეს მაცაცო და ძალიან გიხდებათ ეს სახელი. ჩემ დათუნას გოგო შეეძინა და იმანაც მაცაცო დაარქვა. ქალბატონო მაცაცო, სტუდენტობას მინდა მივუბრუნდე, სადაც 8 გამოსთა ჩააბარეთ და 8 ფრიადი მიიღეთ. კი, ასე იყო, კი. ერთ-ერთ გამოცდაზე მე რომ მომცეს ეს ფურცელი შესავსებად და უცბად გავაკეთე და ჩავაბარე. ხო და სულხანი იყო შემოსული გამოცდაზე და ესაო ჩაგვაბარაო და ეხლა მე იმ წუთში რაღაც გაუკვირდა და ისეთი სახე ქონდა სულხანს რომ თითქოს ახლა ვიღაცასთან ჩაწყობილი ქონდა ალბათ და რაღაცა დაუწერეს ისეთი რასაც ალბათ შეავსებდა და ეს ვინ მეყოლებოდა ახლა მე იქისა და მოიცადეთო მაჩვენეთო მაგო და კიო რო დახედა შევსილი იყო ეს ისა აბა წამოდიოდა ეხლაო პატარა დარბაზში იყო კონსერვატორიის პატარა დარბაზში და წამოდიო ეხლა როიალთანო და თვითონ დამიწერა ეს ისა ნოტები. დიახ. ერთი ხაზი და
აი ეს ახლა ამაზე აწყო 4 ისა გააკეთეო ექსპრომტად. ხო. და კარგი თქო და შევავსე. მოიცადე შენო ჯერ წინა დღეებში იყო რომ ფორტეპიანო ჩავაბარე და იქაც იყო გამოცდაზე. შენო ხო საფორტეპიანოზე ხარო. მაგრამ ეს ახლა სოლფეჯიოში რო ასე მაგარი ხარო. გინდაო იმაზედაც იარეო. თეორიულზეო, იმიტომ რომ აი კარგად გესმისო ესო და არა თქო მეუთხარი, არ შემიძლია. რა გინდაო ორივეგან იმასქიო. დიახ. არა მეთქი, ვერ ვიზავ, იმიტომ რომ мама იყო ახალი გარდაცვლილი მაშინ. мама ძალიან მოულოდნელად გარდაიცვალა. მოულოდნელად ბრმანაწლავის ოპერაციით გარდაიცვალა. ვერ გაიგო რამდენადაც ვიცი რომ ეს იყო ბრმანაწლავი. ხო. და არა მეთქი, ვერ ვიზავ ამდენს თქო, იმიტომ რომ დედა კი მუშაობდა და ესა, მაგრამ მე ჩემი და 27 ხო გვინდოდა რაღაცა და ახლა მე სულ გესწავლათ ხო მესმის არა მეთქი მე თან ალბათ მომიწევს მეთქი რომ უნდა ვიმუშაო თან და შეძელით მუშაობა და მუშაობდი დიახ თან მუშაობდი თან სწავლობდი თან მეცადინეობდი თან ისა თან და სად იყო თქვენი პირველი სამსახური აი მუსიკალური 10 წლედები ქონდათ ოღონდ არა ის ახლა 10 წლედში სკოლები მუსიკალური დიახ სკოლებში და ესე ფორტეპიანოს მასწავლებლად 27 წლის იყო мама როცა გარდაიცვალა мама იყო 27 წლის კი და რა უცნაურია იმის შემდეგ 27 წლის შემდეგ გარდაიცვალა დედა ასეთი შეყვარებული ხოლკმარი, როგორ იყო დედა მამის გარშემო? აი ძალიან მოსიყვარულეები იყვნენ. მე რაღაც ვერ წარმომედგინა, რომ აი ალბათ აი ისე მიკვირდა, რომ თუ კი ვინმე აი ცხუბობდა ისა რა, იმიტომ რომ ისეთი მოსიყვარულე ხოლკმარი იყო. შერწმულები. შერწმულები. ხო, ძალიან უფრთხილდებოდით. მეც აი ჩემი და პატარა იყო ხო და რაღაცა მაგრამ მაინც აი სულ ვეფოფინებოდით დედას და ისიც აი უკვე კონსერვატორიის სტუდენტი რო ვიყავი უკვე კონსერვატორიაში უკვე ის იყო რომ აი უკვე ამბობდა რომ უი მე აი უკვე გიცნობდათ საზოგადოება ხო და აი ქედან მოყოლებული უკვე რაღაცას ვაკეთებდი და ძალიან ბევრი კარგი მომღერლები და რომლებიც მე სულ ჩანდნენ და რაღაც აი აი ესეთმა კარგმა მომღერლებმა დაიწყეს ეს სიმღერები ჩემი ისა მოსწონდათ ახლა ნანის და ცისანასო მიუტანე პირველად ვამღერე როა ეს სიახეს მედიკო ძიძიგური და მანანა შარაშიძე მღეროდა. აი წვერიკები იყო ასეთი გოგოები, არაჩვეულებრივი გოგოები ძალიან კარგად მღეროდნენ. წვერიკები ეს გოგი უკვე რაღაცა აი ეთერკაკულია. აი დამია არ მინდა სვანე და ეთერი ძალიან ბევრ სიმღერებს მღეროდა ჩემსას. ქალბატონმაცაც 27 წელი არაერთხელ ვახსენეთ. ეს იყო ტრაგიკული მომენტი, რომ 27 წლის ასაკში იყო мама, როდესაც გარდაიცვალა და შემდეგ 27 წელი იცხოვრა დედა. ასევე 27 წლის იყო თქვენი მეუღლე, როდესაც გაიცანით ბატონი ედუარდი, თქვენ იყავით 27 წლის. მინდა ეგ პერიოდი გაიხსენოთ. ერთ-ერთი ყველაზე ძვირფას პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. გერსიკას ეძახდით. კი. როგორ გაიცანით ერთმანეთი? როგორ გავიცანით? იცით? ვიყავი ჩემ მეგობართან დაბადების დღეზე. დიახ. ნუ ეხა მე სადაც არ მივდიოდი, სულ ყველგან მაცაცო იმღერე, მაცაცო დაუკარი და მოკლედ რო ვიმღერე, ხალხი შენ მირჩევნი ხარ ყველასო ხომ არ უმღერეთ? ხო, დელი დელი დელას, ა შენ მირჩევნი ხარ ყველას, ამას წვერიკები მღეროდნენ მაშინ და ხალხი იყო ახლა ამ სუფრაზე და ჩემი მეუღლე ვინც გახდა მე იმას
თავისი დირექტორი ახლთა კიდე და ბიჭო ამ გოგოს მოусმინეო ნახე შენ მირჩევნი ხარ ყველა ამას ღერის ხოდა არ გაუშვა ხელიდან ეხა დიცოდა სინამდვილეში მიაქციეთ ყურადღება როცა პირველად დახეთ არა არა და მე ვიცი რომ დედა გეუბნებოდათ რომ აწლიანი განსხვავება არ იყო იმდენად მნიშვნელოვანი რამდენადაც მას ჯეროდა რომ კარგ შვილებს გაზრდიდით ერთად ხო მე რაღაცა ეს სიმღერადაც ეკვა თამაში და რაღაცა აი ამის ის კი არ ვიყავ ძალიან სერიოზულად უყურებდი იმ სიმღერასაც და იმ იმასაც და დაკვრასაც და ყველაფერს მაგრამ ამან სხვანაირი იმით შენ აი ხო ესე აი ესე ლაღათ რომ ღერი ხარო და რაღაცა შენ აი შენ აი ასეთი ტიპი ხარ და რაღაც ჩემი თავი დამიხასიათა მეორეთ რომ ნახა აი შენ იქნები ძალიან მეოჯახე ალბათ შენ იქნები ალბათ ისა შენ კარგი დედა კარგი დედა იქნები რაღაც აი მე შენ იმაში აი შენ პიროვნებაში აი ხედავ რაღაც და რაღაცებს აი ჩამომითვალა რომ შენ ალბათ აი ამას აკეთებ ალბათ აი ამას ალბათ ამას აი და იცი გითხრათ სიმართლე მე აი ამან მომხიბლა იმით რომ აი თუკი ვინმეს მოუწონდი სხვას ზედაპირულად არ მოსლია აზრად ის რომ მე ის ჰარიჰარალე კი არ ვიყავი მე რაღაცა ჩემი რა ათასნაირი რაღაცა აზრები ამ სიმღერების მიღმა რა თქმა უნდა ის სიმღერებიც რო იწერებოდა ის ახა ის ქარაფშუტული სიმღერა არასდროს არ დამიწერე ყველა რაღაცა ისეთი იყო რომ აი იმ სიმღერამ და იმ ტექსტმა რაღაცა უნდა გაახსენოს აი ამაში არის ჩემთვისა ეს არის ძვირფას ეს რო დავინახე ამაში რო აი ეს ახლა არავის არავის არ უთქვია ჩემთვის ხა ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ხარ და რაღაცა და მაგრამ ამან მიხვდა ესე იგი რომ ძალიან კარგი ცოლფრობა ჰქონდა ძალიან კარგი ყიანი და ნიჭიერი კაცი იყო და აი ეს ყველაფერი ყველაფერი ამიხსნა მე რომ აი შენ ხარ ასეთი და აი მე მომწონ ხარ, იმიტომ რომ ასეთი ხარ. დიახ. და მე მართლა აი გადავწყვიტე და გავდა 10 წლით უფროსი იყო ჩემზე ახლა თქვენთვის ალბათ მაშინ დიდი განსხვავება იყო. დიდი განსხვავება იყო სულ ლამის გამოიტირა მთელმა თბილისმა რომ რატო გაყვავო ასე ახლა. ისეთი ბედნიერი იყო ჩემი ქმარი და მე ძალიან ბედნიერი ვიყავი გადასარევი შვილები. თქვენი პირველი გულშემატკივარი იყო, ნომერ 1 გულშემატკივარი იყო თქვენი. რამდენადაც ვიცი მთელი ცხოვრება. კი, ერთხელ იყო ჩვენთან მოვიდა ჟურნალისტი და რაღაცებს ახლა იმაშობა მეკითხება რაღაცა ამ დროს ჩემი ქმარიც მოვიდა და მობრძანდით რაღაც და ჟურნალისტი ეკითხება ხა მე ჩემთან უკვე ყველაფერი გაიგო ხა მე რაღაცები რაც მკითხა უპასუხე და ჩემი ქმარი რო დაინახა ალბათო თქვენო ძალიან ეხმარებითო ხო და ძალიან ხელს უწყობთო იმასო მაცაცოსო ხო და მაცაცოს რა თქმა უნდა ჩემი ხილი შეწყობა მაცაცოს თავარია ხელი არ შეუშალო არ ჭირდება მაგას ხელი შეწყობა 3 წლის წინ გარდაიცვალა მე აი ახლა პანდემია რო დაიწყო აი მაშინ გარდაიცვალა და ისეთი რაღაც პერიოდი დაემთხვა რაღაცა არ იყოს პანაშვიდები, არ იყოს ისა, არ იყოს ესა, არ ვერ თითქოს ვერც დავიტირე, ვერც რაღაცა ესე მოულოდნელი იყო. არა, კი ავადმყოფობდა, მაგრამ რაღაცა ისე მე ისე უცფათ რაღაც. დაკვრის ხმა გამაგონეო, მართლა გთხოვდათ ბოლო წუთამდე. სხვათაშორის ეხა ავად რო იყო და ჩაწოლილი იყო. ეთი 4 წელიწადი მაინც ჩაწოლილი იყო ხშირად და არ მაშობოდი, არ ტოვებდი. სადმე წასასვლელი რო ვიყავი და რაღაცა აი
აი ხარ აი ცოტა ხანს სადღაც ასასვლელი ვარ და მოვალ და არ რო შემოვაკითხავდი ხომ რა აბა ხო არაფერი გინდა რაღაც არა არაფერი არ მინდა ძალიან კარგად შენ წადი რა დაუკარი მე რო შენ რო უკრავ მე კარგად ვარ აი ამით გამოხატავდა ალბათ ხარ იმას რომ ახლა რაღაც ისე არ გამომივიდა სტრაბახად, მაგრამ ძალიან იამაყებოდა რომ ჩემი ქმარი ახსანდა რომ წავიდოდით და აი წამოდი რა, წამოდი გეხვეწები რა, წამოდი ახლა არ მეცალა დავუშვათ რაღაც. არა, არა, უნდა წამოხვიდე, უშენოთ ვერ წავალ. აი ეს მოწონდა ეს რომ ჩემთან ერთად წამოვიდოდა და სიყვარულით სავსე ცხოვრებით იცხოვრეთ მასთან ერთად და ვფიქრობ რომ ძალიან ბედნიერი ხართ ამით. რა ვიცი, აი თუკი რამე აი სიკეთის და რამე გააკეთება შემეძლო არ ზოგავდი თავს არასდროს და სიცოცხლე გრძელდება და ორი არაჩვეულებრივი შვილი უნიჭიერესი დათო და მარია. აი რაღაცა კი არ კი არ ტრაბახობ ან და რაღაცა ჩემი როა იმიტომ კი არ მაგრამ მართლა კაი შვილები მაქვს. კი მე ვიცნობ და ძალიან დიდ პატივცემ ორივეს ნამდვილად. აი დათუნებ სამი ინსტიტუტი და გამოიცვალა. ბოლოს მე ლონდონში და წავიდა და ის სარეჟისორო და თაბრა კიდე მარიამი. და მარიკა არაჩვეულებრივი პროფესორია და ძალიან ჟურნალისტიკის მიმართულებით. ჟურნალისტიკის მიმართა ძალიან ძალიან მშრომელი. ორივე არიან ძალიან, იმიტომ რომ იცი რა არის ახლა. ესეც ყველაფერი მოდის. ამას ოჯახში ხედავდნენ. ესეც ყველაფერი მოდის ოჯახიდან. რა თქმა უნდა. მე მხედავდნენ რომ სულ ვიყავი ინსტრუმენტი ჩემ საქმეში, მაგრამ არ ვაფუჭებდი სახლში არაფერს. სახლში ყოველთვის იყო სადილი და დაალაგებ. აი ყველაფერს ვახერხებდი, ყველაფერს და ასე იყო ჩემი ქმარი. მაგ კი არა ჩემ ქმარს რომ მითხოვა, მაშინ ერთი დისერტაცია უკვე ქონდა დაცული და ჩემ ხელში მე ახალი ვიყავი, რო ვიყავი უკვე მეორე სიცავდა, ერთი პირველიც მოსკოვში ქონდა დაცული და მეორეც უნდა დაეცვა იქ. და ეს რო ქონდა ეს სახში რომ მოვიდოდა მიდან სამსახურიდან და საღამოს იჯდა და მუშაობდა. მე ახლა მთელი დღე დამუშევარი, აი ესა ოჯახი, ეს ის, მაგრამ ის რომ მუშაობდა, აი რაღაცა საქმეს გამოვიჩენდი ვითომ და აი დავდიოდი რაღაცას ვაკეთებდი რაღაცას ისა ხო იმუშავე შენ მეც ბარემ საქმე მაგ და ამას გავაკე რომ იმას თავის საქმე ბოლომდე მიიღო ის გაეკეთებდი. ასეთივე არიან თქვენი შვილებიც? აი მშრომელები არიან, აი არც დათუნას და არც მარიკას არ ეზარება ეს. არა, აი რო დააჯინო დღე და ღამე აი თავის საქმეს აკეთებენ და აი შვილებიც ახლა ისეღავთ. როგორი ბებია ხართ ქალბატონო? უი მე რა ვიცი, აი დაფეთებული ძალიან ვიყავ. აი მარიკას გოგო ახლა გერმანიაში სწავლობს დიზაინის იმაზე და სულ ჯილდოებს და იმეებს იღებს სარი. პატარა ნიჭერი მაცაცოსების კვერაძეც ყავს. პატარა მაცაცოსების კვერაძე მყავს. ნიკო ყავს დათუნას კიდე და ნუ აი ბავშვი არის გენიოსია რა ვიცი იმისა და აი ენებს სწავლობს ისე და აი მოკლედ ყველაზე კარგი მოსავლია კლასში და ძალიან მაგრად სწავლობს. ლიზა კიდე სამჯერ ყველაზე კარგი სტუდენტი და რაღაცა ეს გიორგია კიდე მარიკას ბიჭი ისიც ძალიან ესეთი მეცადინიც კარგი და ახლა
პირდაპირ ჩააბარა მასში უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე. იურიდიულზე. სამაგალითო ოჯახი ხართ. ხო, ხო და რაღაცა აი ეს ბავშვები ციცი როგორც მე შვილები ამყვა რომ აი რასაც უყურებდნენ ოჯახში და აკეთებდნენ აი ამ ბავშვებმაც ახლა აი ამ ჩემი შვილების ჩემა შვილიშვილებმაც ეტყობა რომ უყურებენ მის მშობლებს რომ ისე შრომობენ აი იმათაც ეს ეს თვისებები მე ვიცი რომ რძალთანაც არა ჩვეულებრივი ურთიერთობა გაქვთ. სულ ყველასთან, მე სულ ყველას ვეფერები, სულ ყველას ზას, სულ ყველას საიდან ყოფნით რესურსი, ძალა რომ ამდენი სიყვარული გასცეთ. იცი რა არის ადამიანი სანამ ცოცხალი ხარ, თუ კი შეგიძლია ადამიანს აი ასე ამოვნო ვიღაცას რაღაცა ტკბილი სიტყვა უთხარი მოეფერე რაღაცა უჭირს დაუდექი გვერდით უხარია და შენც გაგეხარდეს რაღაცა ეს არის ცხოვრება რა ვიცი ახლა მე თუ კი ვინმეს შევატყობ რომ რაღაცა მაინც და მაინც არსი ამოვნებთ ის რომ იმაზე უკეთესი ხარ და რაღაცას ვერიდები ხოლმე იმას არ არ შევატყობ უცბად რომ აღიზიანებთ ის რომ ასეთი კეთილ განწყობილი ხარ საზოგადოების მიმართ არასდროს გინანიათ არ მინანია იმიტომ რომ მე ასეთი ტიპი ვარ დიახ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხო მე არ შემიძლია სხვანაირად მე აი თუ კი მომწონ ხარ ახლა შენ ახლა რატო არ უნდა გითხრა მაგალითად ორი დღის წუთი სოფელი გვაქვს, მოვეფეროთ ერთმანეთს და რაღაცა. ამაზე უკეთეს რას გავაკეთებ? გეთახოვებით და ბედნიერებაა რომ ასეთი ყვავ ხართ. ასაკის მატება გაშინებთ ქალბატონებსაც. არა, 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 რატო მაშინებს? და სულ არ მაშობი. მე ვარ 76 წლის. ვერასდროს ვერ ვიტყოდი. ამ ცლოვანებისას რო გავიგებდი ბავშვობაში, უიმე რა ბებერი ყოფილა თქო ვიტყოდი, მაგრამ ეხლა მე რო ეს ცლოვანება მაქვს. ჯერ ყველაფერი წინ არის ფიქრობ. რაღაცა ახლა მაინც ესე ბევრულად არ ვიქცევი. რაც შემიძლია ვაკეთებ. აი თქვენს განლულ ცხოვრებას რომ უყურებთ, როგორ ფიქრობთ? სად იყავით ყველაზე ბედნიერი? სცენაზე, ოჯახში? საზოგადოებაში იცი რა არის აი ოჯახშიდაც და საზოგადოებაშიდაც და სცენაზედაც აი ამ სამ ადგილზე სადაც მე მოვწონვარ ვინმეს და უყვარვარ ყველგან ბედნიერი ბედნიერი ვარ მადლობა ვის გინდათ გადაუხადოთ ქალბატონმაცაც ძალიან მიყვარდა რეზოლაღიძე ძალიან და მასაც ძალიან უყვარდა. ხო, და ძალიან უყვარდა მასაც. აი, რაღაც აი მამაშვილური დამოკიდებულება გქონდა. ბატონ რეზოსთან მუშაობდი მე და რომ მოვიდოდა ხოლმე სამსახურში დილას მე ჯგუფი მყავდა და თავის იმას გამოაგზავნიდა ხოლმე მოადგილეს. მიდი რა, ერთი მაცაცო გამოიყვანეო რაო და ბატონი რეზო გიძახისო შემოიხედა ბატონი რეზო გიძახისო და გავიდოდი ახლა და დაიყო ბატონ ხო იცი რა შე რო იმერულად რო ლაპარაკო ბიჟდები მაგ მოდი ახლა დაჯექი ახლა დაჯექი ახლა და მელამე აი რეზო ძალიან მიყვარდა და რო გავთხოვდი რეზოსთან მუშაობდი იმ პერიოდში და მაშინ გავთხოვდი და რომ მოვედი სამსახურში მეუბნება ესა მოდი აქ მოდი დაჯექი მითხარი ახლა შენი ქმარი მითხარი ახლა აბა აბა რანაირი ბიჭია აბა რა შვება აბა რაღაცა ვინ არის რა არის გამომკითხა ახლა სულ ყველაფერი და უთხარი რა თქმა უნდა ეს ისე მიყურებს და სმა უყარსო და ხათითონ ხო რეზოს ველი იყო და კი უყვარს მა თქო უყვარს თქო და მე ეს რა არის მე მაშინ კარგი კაცი ყოფილა მე ეს რა არისო კაცო კაცი ყოფილაო კაცი ყოფილაო კაცო სმა თუ უყვარს აბა რაო წადი ხომ უსვია კიდანო მადლობას გადაუხდიდი ჩემ
ოჯახის ყველა წევრს. დიო. იმიტომ რომ მე ბედნიერი ვარ იმით რომ აი ჩემ ოჯახს ყველას უყვარ ვარ და მეც ყველა ძალიან მიყვარს. მადლობას გადაუხდიდი იმ სმენელს რომელიც ჩემ სიმღერებს უსმენს და ესე ძალიან უყვარს. მოსწონთ ეს ჩემი სიმღერა. ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ დამინახავს უცხო ადამიანი და თქვენ არ მიცნოთ, მაგრამ მე თქვენ ძალიან მიყვარხართ. სიყვარულს გამოხატავს. ეს სიცოცხლეს მიხანგძლივს. რა თქმა უნდა. ასეთი სითფო და ასეთი დამოკიდებულება. ძალიან ძალიან ბევრი ადამიანია ასეთი. ქალბატონო მაცაცო, გული ვინმესთვის დაგიწყვეტათ? აი, გინდათ რომ ვინმეს ბოდიში მოუხადოთ? იცი რა არის? არავის არავის არ ვეკონტაქტები ისეც ვისთანაც რაღაცა ან საწყემ თუ ვიცი რომ ისეთი პიროვნებაა რომ ის მაწყენიებს ახლა იმასთან რომ ისა საერთოდ არ ვეკარები მასეთ ხალხო ადვილად ვამჩნევ ადამიანს ვინ არის ისეთი და ვისთან შეიძლება რომ იყო აი ისეთი როგორიც ხარ ვის შეიძლება რომ მოერიდო იმიტომ რომ ვერ მიხვდება ზოგი და თუ გიფიქრიათ როგორია თქვენთვის საოცნებო სიბერე ძალიან ბევრი წლის შემდეგ ღმერთმა აი გამახარებიოს ყველა ჩემი ახლობელი რომ სიმღერაც დაუწერო მოვეფერო რაღაცა და უყურო მათ კარგად ყოფნას და ჯანმრთელად იყოს ყველა და ბედნიერად პირველ რიგში ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ კიდევ ასობით წელი მინდა რომ ყოველთვის გაახაროთ ჩვენი გულები გაატბოთ შექმნათ არაჩვეულებრივი შედევრები და უღრმესი მადლობა რომ გამონახეთ დრო შეხედეთ ამას